პირველი შვილი 2002 შემეძინა და მას მერე, რა ვიცი, მე ხუთი გოგო ყოლა. და მე შეგვეძინა ლაზარე. ბახში მე დამყავს ბავშვები. ბავშვებს მე ვაბანავებ, რა ვიცი, ყველაფერი რასაც შემიძლია ვაკეთებ. ყველანაირად ხარში ვუდგივართ ერთმანეთს და რომ მეც ყოველთვის იმას ვნატრულობ, რომ ჩემ შვილებთან უფრო დიდი ხანი გავატარო დრო, რომ უფრო მეტად ვასწავლო. არა მაქვს ისეთი სტაბილური სამსახური, წვალო, მიწათმოქმედებასაც ვეწევი, ისედაც დავდივარ სამუშაოდ და რა ვიცი, მაინც და მაინც წვალება, ჯანმრთელობა მთავარი, თორე დანარჩენს ყველაფერს გაუძლებთ. არა სულ მის დღეებია, რა ქვია, დედის დღეა და ქალების დღეა და ესეთი რამე და ესეც ერთ-ერთი საქართველოსი დასაფასებელი დღეა და რა ვიცი, არა ნაკლები მამის დღეც, რა თქმა უნდა, მივესალმები, უნდა იყოს.